სახალხო ნობათი გურჯაანის სათნოების სახლის ბენეფიციარებს. მუნიციპალიტეტის მერი გიორგი მაჭავარიანი, მისი მოადგილე ლერი გელენავა და საკრებულოს თავმჯდომარე ვანო ბერიძიშვილი აიპი მოქალაქეთა თანადგომას დღეს პირადად ეწვივნენ. ახალი წელი მიულოცეს და 300 ბენეფიციარს თითეულს 100 ლარის ღირებულების პროდუქტი გადასცეს. პენსიონერებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან კარგია ეს, ძალიან დიდ რამეს ანიშნავს ჩვენთვის, გაჭირებული ადამიანებისთვის და დიდი მადლობა ამ ყველაფრისთვის. კარგია. თავრობა რუსა ფიქრობს პენსიონერზე, გაჭირებულ ადამიანზე, ბავშვებზე, რომლებსაც არ აქვთ იმათ მშობლებს იმის საშუალება, რომ ბავშვებისთვის საჩუქრები იყიდონ. ძალიან კარგია, ძალიან მიხარია, რომ დღეს ასეთი კარგი ნება გამოიჩინეს და ძალიან დასაფასებელია მაგათი საქციელი, რომ კარგი ახალი წელი ექნებათ ბავშვებსაც, მოხუცებსაც და ბავშვების შვილებსაც. მოქალაქეთა თანადგომას ჩვენს არის ვემსახურებით 300 ბენეფიციარს. 200 ბენეფიციარს ვემსახურებით გურჯაანში და გურჯაანის მიმდებარე სოფლებში, 100 ბენეფიციალი ყავს კაჭრეთის ზონაში, იქ აქვს ჩვენი ფილიალი. 300 ბენეფიციალს დღეს დახვალ გადაეცემა 100 ლარის ოდენობის საპროდუქტო პაკეტი. აიპის ხელმძღვანელობამ, მერის ხელმძღვანელობასთან ერთად საახალწლო 100 ლარიანი სასურსათო პაკეტი მოუმზადა და ახალი წელი მიულოცა. სარგებლობ შემთხვევით და 300-ივე ბენეფიციალს ულოცავ. დამდეგ შობა ახალ წელს, ჯანმრთელობას და დიდხანს სიცოცხლეს უსურვებ.